მაცივარში შედებული და გაყინული პური ნაკლებად ასუქებს. ნამდვილი გონიათ ეს ამბავი. მოდი განვიხილოთ. მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ პურის მაცივარში შედება მის გლიკემიურ ინდექსს წევს დაბლა. მაგრამ მხოლოდ გლიკემიურ ინდექსი არაფერი შუაში, ჯერ ერთი. არსად მიდის თეთრი ფხვილი, რომელიც გასაგებია, რომ ცოტა უფრო გვიან აგიწევს შაქარს, მაგრამ მაინც აგიწევს შაქარს. შესაბამისად, მაინც დაძრავს იმ პროცესებს, რომელიც აუცილებლად უნდა დაიძრას, როცა პურს ჭამ. მეორე, თუ შენ ჭამ დღეში ერთხელ, თუ შენ ჭამ მაქსიმუმ ორჯერ, თუ შენ ჭამ 6 საათზე ბოლოს და იძინებ ღამის 3 საათზე, თუ შენ გაქვს არასასურველი კვებითი ჩვევები, მაშინ პურის შედება მაცივარში, ჩაიში ლიმონის ჩაგდება, ვაშლი-ძმრის დალევა, მსგავსი ჯადოსნური ჯოხები არ იმუშავებს და არ გაგიკვირდეს. ამიტომ, თუ გაინტერესებს როგორ უნდა მიიღო შედეგი, მომწერე, მოდი, ვილაპარაკოთ.